იმდენად რთულ შერკინებებ თან გვიწევთ დიდაჩი, რომ მე გარეთ რომ გავდივართ, ბევრად მარტივდება რა, შერკინების საჯობა და ზოგადად ბევრად უფრო ისეთი არის მენეჯმენტი რა, ანუ აქ ჩვენთან ძიმია რა. აქედან წასული შერკინებაში უცხოეთში პრობლემა არასდროს არ მქონია. არასდროს. ყოფილა რთული შერკინებები და არ მქონია პრობლემა და თავისი პლეიოფი რა თქმა უნდა, ვინც აქ ჩამოვიდა უცხოელი მსაჯი, ვერავინ ვერ იმსაჯა შერკინებს. აბსოლუტურად ყველა იყო. ხოლმე რა ავიღოთ კი, მაგრამ შეგეცახო.